სადაც თუ არა რომ ერთ-ერთი მიზეზი იმისა თუ რატომ ვიღლებით ასე მარტივად, რატომ კარგავთ ცხოვრების ინტერესს, რატომ ვღიზიანდებით, რატომ აღარ გვაქვს ცხოვრების ხალისი, არის ის რომ ენერგიას ხარჯავთ ძალიან ბევრ ისეთ წვრილმანზე, რაც რეალურად არც თუ ისე მნიშვნელოვანი არის. ჩვენ ცხოვრებაში ბევრი ისეთი რაღაც არის, რაც ჩვენ უამრავ ენერგიას გვართმევს, მაგრამ როდესაც ამას არ ვაკვირდებით და ამაზე არ ვფიქრობთ, ეს ყველაფერი ნაკლებად მნიშვნელოვანი გვგონია. თუმცა სამწუხაროდ შედეგი რომელიც ჩვენ ცხოვრებაში მოდის ხოლმე უკვე თვალსაჩინოა და ძალიან ბევრი პრობლემაც ახლავს თან. ამ ვიდეოში მინდა გესაუბროთ იმ ხუთ რამეზე, რაც ძალიან დიდ ენერგიას გვართმევს, რის გამოც შემდეგ კარგავთ ხალის და ცხოვრებაც აღარ გვეჩვენება ისეთი საინტერესო და ფერადი როგორიც არის სინამდვილეში, ასე რომ იმედი მაქვს მიღებული ინფორმაცია ძალიან ბევრი რამის უკეთესობისკენ შეცვლაში დაგვეხმარება. პირველი რამ კი არის გადაუჭრელი საკითხი. ფსიქოლოგები ამბობენ, რომ რაც უფრო დიდხანს არის ჩვენ ცხოვრებაში ისეთი სიტუაცია და ისეთი საკითხი, რომელსაც ჭირდება სწრაფად რეაგირება და უბრალოდ გადაწყვეტილება უნდა მიიღო და მოაგვარო რაღაც, რაც უფრო დიდხანს წელავაი ამ რაღაცნაირად უმოქმედობის მდგომარეობას, მით უფრო მეტ ენერგიას კარგავ, რაც საბოლოო ჯამში აუცილებლად მიგიყვანს დეპრესიამდე. რამდენიც არ უნდა გავწელოთ დროში ჩვენი პრობლემების მოგვარება, რაღაც კონკრეტული საკითხების გადაჭრა პასუხისმგებლობას მაინც ვერ გავექცევით. ძალიან ხშირად კი ველოდებით ხოლმე, რომ აი ახლა ვიღაც მოვა და დამეხმარება და ვიღაც გამოჩნდება და ჩემს მაგივრად ის გააკეთებს ამას, მაგრამ სინამდვილე არის ის, რომ ჩვენს გზას ჩვენს მაგივრად სხვა არასოდეს გაივლის და არ ჩვენს პასუხისმგებლობას აიღებს სხვა ადამიანის საკუთარ თავზე. პირიქით, ცხოვრება ზუსტად ასეთი გამოწვევების მეშვეობით გზრდის და გვაძლიერებს, ასე რომ რაც უფრო დიდხანს ვუნდებით ერთი მნიშვნელოვანი საკითხის მოგვარებას, ჩვენი გონება უფრო მეტ ენერგიას ხარჯავს ამ ყველაფერზე, უფრო მეტად ვფიქრობთ, რაც უფრო მეტად გუთრგუნავს და ძალიან ძალიან დიდი ფსიქოლოგიური ზეწოლა არის ეს ჩვენთვის, ასე რომ თუ გვინდა რომ ენერგია დავზოგოთ, უნდა ვისწავლოთ იმ კონკრეტული გამოწვევის დროულად გადალახვა, რომლის წინაშეც აღმოჩნდით. მართალია შეიძლება იყოს ძალიან რთული, შეიძლება ამ დროს ისეთი გადაწყვეტილების მიღება გიწევს, რაც ცხოვრებაში არ მიგიღია, მაგრამ ჩვენს მაგივრად ამ ყველაფერს მაინც არავინ გააკეთებს, ასე რომ ნაცვლად იმისა, რომ საკუთარი თავი გამოვფიტოთ სულიერად, დავაუძლუროთ და დეპრესიაში ჩავაგდოთ, უკეთესი იქნება რომ დავზოგოთ ჩვენი ენერგია, რადგან მომავალში ძალიან ბევრ ამაში დაგვჭირდება და უბრალოდ დროულად ვიმოქმედოთ. ამით ვისწავლით პასუხისმგებლობის საკუთარ თავზე აღებას, ჩვენი ცხოვრების მართვასაც და ჩვენი ენერგიის დაზოგვასაც. მეორე რამ, როგორი გასაკვირიც არ უნდა მოგვეჩვენოს, არის არეულობა სახლში. მეცნიერულად დამტკიცებული არის, რომ არეული გარემო ადამიანზე უდიდეს ფსიქოლოგიურ ნეგატიურ ზემოქმედებას ახდენს, ასე რომ თუ კი დიდი ხნის განმავლობაში იმყოფები ისეთ გარემოში, სადაც ყველაფერი მოუწესრიგებელი არის, არ გაგიკვირდეს, რომ ყოველთვის გექნება დაღლილობის განცდა, შეიძლება თავის ტკივილიც, როგორც ამას ფსიქოლოგები ამბობენ, და ძალიან ისეთი არასასიამოვნო შეგრძნებები, გაღიზიანება, დაღლილობა, ნეგატიური ფიქრები, უიმედობა და ასე შემდეგ. აი ასეთი დიდი ზეგავლენა აქვს ჩვენზე იმ სივრცეს, რომელშიც ვიმყოფებით, ასე რომ ერთ-ერთი საუკეთესო რამ არის ის, რომ დილით ვერ როგორც კი გავიღუძა, ჩვენ სირგული მოვაწყოთ ყველაფერი ისე მყუდროდ და ლამაზად, როგორც ჩვენ გვსიამოვნებს, და შევიქმნათ ისეთი გარემო, როგორშიც ჩვენ თავს ვიგრძნობთ კარგად. რაც უფრო მეტად ხარ ისეთ გარემოში, სადაც ყველაფერი მოწესრიგებულია, უფრო მეტ ენერგიას ზოგავ, ამ დროს შენი გუნება განწყობაც უფრო კარგი არის და ეს ასევე გეხმარება, რომ უფრო სწორი გადაწყვეტილებები მიიღო და უფრო სწრაფად იმოქმედო. აი როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, ფსიქოლოგები და მეცნიერები ამაზე ამ ბოლო დროს ძალიან ბევრს საუბრობენ და ყოველთვის ამბობენ ხოლმე, რომ დეპრესიაში ჩავარდნის ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება იყოს ის, რომ ყოველთვის არეულობაა სახლში და როდესაც შენი თვალი აი ამ ქაოსს უყურებს, ქაოსი იწყება უკვე შენს გონებაშიც. მესამე მიზეზი არის არეულობა ურთიერთობებში. ურთიერთობები არის ერთ-ერთი ის მნიშვნელოვანი საკითხი, რაც ყველაზე დიდ ენერგიას გვართმევს, რადგან ურთიერთობებში ჩართული ვართ ემოციურად მთელი ჩვენი გრძნობებით და როდესაც რაღაც რიგზე ვერ არის, ამას უკიდურესად განვიცდით, ამაზე ვღელავთ, შეიძლება ღამეები არ გვეძინოს, ვცდილობდეთ რაღაც გამოსავალს მივაგნოთ და ასე შემდეგ. ასე რომ რაც უფრო არეულია ურთიერთობები ჩვენს ცხოვრებაში, მით უფრო მეტ ენერგიას ვხარჯავთ. ზუსტად ამიტომ ხდება ხოლმე, რომ გვეწყება შემდეგ შფოთვა, ყოველთვის დათრგუნულები ვართ, ყოველთვის მარტოდ გრძნობთ თავს, გვაღიზიანებს ყველაფერი, კარგავთ ადამიანების მიმართ ნდობას, საკუთარი თავის ნდობას, მე ცხოვრებაზე ვბრაზდებით და ასე შემდეგ. ასე რომ ურთიერთობების მოგვარებაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის, რის წინაშეც ცხოვრებაში ძალიან ხშირად აღმოჩნდებით ხოლმე. როგორი იდეალური დასაწყისიც არ უნდა ქონდეს ურთიერთობას, ადამიანები მაინც ვავლენთ ხოლმე ჩვენს არც თუ ისე იდეალურ
იდეალურ ბუნებას, რადგან თითოეული ჩვენგანს აქვს თავისი ნაკლოვანებები, თითოეული ჩვენგანი უშვებს თავის შეცდომებს და რაც უფრო დიდხანს ვფიქრობთ და ვითმენთ აი ამ ყველაფერს, მით უფრო მეტ ენერგიას ხარჯავთ, ასე რომ ნაცვლად იმისა, რომ მოთმინების რეჟიმში ვიცხოვროთ და მივცეთ ურთიერთობებს იმის საშუალება, რომ ჩვენს ცხოვრებას ყოველგვარი ხალისი და ფერადი ფერები წაართვას, უბრალოდ უკეთესი იქნება, რომ ერთმანეთთან საუბარი ვისწავლოთ, ვისაუბროთ იმ ყველაფერზე, რაც არ ქსიამოვნებს და უბრალოდ დაიწყო შენს ცხოვრებაში ურთიერთობების და ადამიანების გაფილტვა. მეოთხე რამ არის უპატიებლობა. ეს არის ის, რის გამოც ვკარგავთ არა მხოლოდ ენერგიას, არამედ ცხოვრების ხალისსაც და სულიერ სიმშვიდესაც. უპატიებლობა არის ყველაზე მძიმე ტვირთი, რაც კი შეიძლება, რომ ადამიანმა მთელი ცხოვრების განმავლობაში მხრებით ატაროს. ჩვენ ყოველთვის გვასწავლიდნენ, რომ პატიება ნიშნავს შერიგებას და თუ აპატია, ისე იგი ავტომატურად უკვე ვალდებული ხარ, რომ იმ ადამიანთან ძველებური ურთიერთობა აღადგინო და ძალიან ხშირად ამის გამო ავპატიობთ ხოლმე და ძალიან ხშირად წლების განმავლობაში გაბოტულები ვრჩებით, წენასგულით დავატარებთ, საშინელი ემოციებით ვივსებით და ამის გამო ზიანდება ჩვენი მენტალურიც და ფიზიკური ჯანმრთელობაც ხშირად. მაგრამ პატიება შერიგებას არ ნიშნავს. პატიება ეს არის უბრალოდ ის მდგომარეობა, როდესაც ადამიანის მიმართ გული აღარ გაქვს, სიძულვილით სავსე, როდესაც უბრალოდ იაზრებ, რომ კი, ამ ადამიანმა ისა და ეს დააშავა, ამ ადამიანმა სერიოზული ზიანი მომაყენა, მაგრამ მე გადავწყვიტე, რომ გავაგრძელო ჩემი გზა და უბრალოდ ხელი გავუშვა ამ ადამიანს. აღარ ვიყო მასზე მიჯაჭული ემოციურად, ჩემი ფიქრებით აღარ ვახსენებდა საკუთარ თავს იმას, რომ აი იმან რომ წარსულში ეს გააკეთა და ასე შემდეგ. წარსულის გაშვებას როდესაც წავლობთ, ჩვენ ცხოვრებაში ზუსტად მაშინ იწყება ძალიან ძალიან კარგი სიახლეები. და ბოლო რამ, რაც ენერგიას გვართმევს, არის საკუთარი თავისთვის მიცემული პირობის დავიწყება. როგორი უცნაურიც არ უნდა იყოს, ფსიქოლოგები ამბობენ, რომ ყოველთვის როდესაც საკუთარ თავს რაღაც დაუპირდით და არ შევასრულეთ, ამით საკუთარი თავი უბრალოდ გავძარცვეთ ენერგიისგან, რადგან ჩვენი გონება იმახსოვრებს აბსოლუტურად ყველაფერს, რასაც საკუთარ თავს ვეუბნებით, რასაც საკუთარ თავს პირდებით და როდესაც აი ამ დაპირებას არ ვასრულებთ, მე იწყება ძალიან დიდი შინაგანი კონფლიქტი, რაზეც იხარჯება უდიდესი ენერგია, რის გამოც შემდეგ აღარც საკუთარ თავს მენდობით და სხვა ადამიანების ნდობაც გვიჭირს. წარმოიდგინეთ, რომ გაიცანით ადამიანი, რომელთანაც გინდათ, რომ ურთიერთობა გააგრძელოთ. ეს ადამიანი რაღაცებს დაგპირდათ, მაგრამ ეს პირობა არც ერთხელ არ შეასრულა. თქვენთვის უკვე შეუძლებელი იქნება, რომ ამ ადამიანის მიმართ ნდობა გაგაჩნდეთ, რადგან შეუძლებელია ენდო მას, ვინც პირობა ერთხელაც არ შეასრულა. ზუსტად ასე ხდება საკუთარ თავთან მიმართებაშიც. დღეს რომ ვეტყვით საკუთარ თავს, რომ აი ხვალიდან ვიწყებ ახალ ცხოვრებას, ხვალიდან ვიწყებ ჯანსაღი კვებას, ხვალიდან ვიწყებ ვარჯის, წიგნების კითხვას, მოკლედ ნებისმიერ რამეს, თუ კი რაღაცას საკუთარ თავს ვპირდებით და ამას არ ვასრულებთ, ამაზე მიდის უდიდესი ენერგია, რადგან აი ეს აუსრულებელი პირობა გარდაიქმნება იმედგაცრუებად საკუთარ თავთან მიმართებაში, რის გამოც გვეწყება პრობლემები თვითშეფასებასთან დაკავშირებით, თავდაჭერებულობასთან დაკავშირებით, საკუთარი თავის მიღებასა და შეყვარებასთან დაკავშირებით, რადგან რაც უფრო მეტად ვუცრუებთ საკუთარ თავს იმედებს და რაც უფრო მეტად ვატყუებთ საკუთარ თავს, მით უფრო ნაკლებად ვიხიბლებით ჩვენი თავით და მით უფრო ნაკლები ნდობა გვაქვს საკუთარი თავის მიმართ. მეგობრებო, იმედი მაქვს, რომ ვიდეო საინტერესო იყო, იმედი მაქვს, რომ ეს ინფორმაცია გამოგადგებათ. როდესაც პირველად ამ ინფორმაციას გავეცანი, ეს იყო თვეების წინ და ძალიან ბევრი რამ ვისწავლე და ძალიან გამომადგა ეს ყველაფერი ჩემს ცხოვრებაში, ასე რომ დარწმუნებული ვარ, თქვენც ძალიან ბევრ ამის სხვანაირად შეხედავთ. გამიზიარეთ აუცილებლად კომენტარებში თქვენი მოსაზრებები, თუ მოგეწონათ ვიდეო, აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ ჩემი YouTube არხი. გემშვიდობები, შემდეგ შეხვედრამდე გისურვებთ ბედნიერ და ულამაზეს დღეებს.